გამოვლინდნენ Facebook გვერდები, რომლებიც მედიების სახელებს იყენებდნენ თაღლითობისთვის. Postep's newsis vizualit, რომლებზეც მედიების Georgia Today-სა და Tabula-ს ლოგოებია დატანილი, რეალურად ყალბი ანგარიშები აქვეყნებენ. მითების დეტექტორმა 8 ასეთი Facebook გვერდი გამოავლინა. ეს საინფორმაციო ბარათები ეხება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, ძირითადად საპროტესტო აქციებს. საინფორმაციო ბარათებს ვხედავთ ქართულ პოლიტიკოსებს და ეს ბარათები იყო დასპონსორებული გაშვებული რეკლამაზე და ამ სახით ხდებოდა მომხმარებლების საინფორმაციო ველში. ყველა ამ პოსტს სტანდარტული ჰქონდა ვებგვერდის ლინკი. ყალბია ის ლინკებიც, რომლებიც ფეიკ პოსტებს აქვს მიბმული. ამ ბმულებს გადავყავართ გვერდებზე, რომლის ვიზუალიც გამოცემა ტაბულას საიტის დიზაინის იდენტურია. ლინკებზე კი ყალბის სტატიებია გამოქვეყნებული. პოსტს აქვს სტანდარტული ბმული, რომელზე გადასვლის შემდეგაც იქხსნება ტაბულას გაყალბებული საიტი. როგორც ხედავთ, ამ საიტს აქვს ძალიან მიმსგავსებული არის მართლა ტაბულას ოფიციალურ გვერდთან. შრიფტიც, ვიზუალიც, ისიც თუ ახალი ამ სხვა, ასე ვთქვათ, სიახლეები სად არის გამოქვეყნებული და აქ გამოქვეყნებულია ყალბი ინტერვიუ ლევან ხაბიშვილთან და ნოეს ლობერიძესთან, სადაც ამ საიტის ბოლოში საუბარია საინვესტიციო პლატფორმაზე. თითქოს და ტაბულას მიერ დაწერილი გაყალბებული სტატიები სტილისტურად და გრამატიკულად გაუმართავია. ინტერვიუების რესპონდენტები ამ შემთხვევაში ლევან ხაბეიშვილი, კახა კალაძე და ბიზნესმენი მიხეილ ლომთაძე არიან, რომლებიც მკითხველისთვის რეკომენდაციას უწევენ სოკარის საინვესტიციო პლატფორმას. ნებისმიერ სხვა ბმულზე დაჭერის დროს, მაგალითად აი აქ ახალ ამბებზე რომ გადავიდეთ, გადავყავართ უკვე განსხვავებული ვიზუალის მქონე გვერდზე, რომელიც იყენებს სოკარის ლოგოს, გვთავაზობს, რომ გავხდეთ წარმატებული ინვესტორი და გვთავაზობს უფასო რეგისტრაციას. სადაც უნდა მიუთითოთ ჩვენი სახელი, გვარი, იმეილ მისამართი და ასევე ტელეფონის ნომერი და დავრეგისტრირდეთ ახლავე. ბმული ჩვენც შევავსეთ. პირადი ინფორმაციის ველების შევსების შემდეგ საიტი გვეუბნება, რომ სამომავლოდ კომპანიის წარმომადგენელი დაგვიკავშირდება. ყალბი სტატიის მიხედვით, აქ დარეგისტრირების შემდეგ ჩვენ დაგვიკავშირდება მენეჯერი, რომელიც დაგვეხმარება ფულის ინვესტიციებაში. ესეთი სტილის სქემები და თაღლითური, ასე ვთქვათ, პოსტები ჩვენი ყურადღების საგანი ხდება ხოლმე, ხშირად იმის გამო, რომ აქტიურად იყენებენ პოლიტიკოსების ცნობილი სახეების, ხშირად მედიების სახელებს და ასევე კომპანიების სახელებს. ამ შემთხვევაში იყო სოკარი, თუმცა ჰქონდა ისეთ შემთხვევები, როდესაც იყო მაგალითად TBC ბანკიც. მარტივი მისახვედრია, რომ ამ სქემას ერთადერთი დანიშნულება აქვს. მოიპოვოს შედარებით მოწყვლადი საზოგადოების ჯგუფის პირადი მონაცემები და შემდეგ მოქალაქეები ფინანსურ თაღლითობაში ჩართოს. ეს უკვე ნაცადი და საერთაშორისო პრაქტიკაა. მსგავსი კვლევა ესპანურმა ორგანიზაციამ მალტიდანაც გამოაქვეყნა. მათ პლატფორმა X-ი ყოფილი Twitter-ი შეისწავლეს. წინასწარი შედეგების მიხედვით ეს პოსტები 76 მილიონჯერ ნახეს და 65 მილიონ მომხმარებლამდე მივიდა. ავტორები ავრცელებდნენ პოსტებს ცნობილი ადამიანების ფოტოებით და აყოლებდნენ კომენტარს. მაგალითად, დაუჯერებელია ის, რაც ამ ცნობილმა ადამიანმა თქვა. ეს ხდება მომხმარებლის მისაზიდად და როგორც კი ადამიანი ამ ბმულზე გადავა, აღმოჩნდება ყალბ გამოცემაში. ასეთი ყალბი გამოცემები იყენებენ ცნობილი გამოცემების ლოგოებსა და დიზაინს, რაც დამაჯერებლობას მატებს მთელ ამ თაღლითობას. იქ თქვენ ნახავთ ყალბ ინტერვიუს რომელიმე ცნობილ ადამიანთან, რომელიც საუბრობს ყალბ პლატფორმაზე, სადაც ბევრი ფული კეთდება. შემდეგი ნაბიჯი კი არის მომხმარებლის გადამისამართება ამ ინტერვიუდან ყალბ საინვესტიციო პლატფორმაზე. ამის შემდეგ თუ ამაზე წამოეგები, უზიარებ იმ პლატფორმას შენს პირად მონაცემებს და კარგავ მთელ ფულს. და ყოფილა შემთხვევებიც, როდესაც მომხმარებლებს რომლებიც ამ თაღლითობას წამოეგნენ, შემდეგ ურეკავენ ტელეფონზე და ემუქრებიან. მსგავსი თაღლითური სქემა მითების დეტექტორს ადრეც შეუსწავლია. ყალბის სტატიებისთვის სანდოების გასაზრდელად იყენებენ ცნობილი სახეებისა და ქართული ოცნების მაღალჩინოსნებისა და საქართველოს პრეზიდენტის ფოტოებსაც კი. იმისთვის, რომ მსგავსი თაღლითური სქემის მსხვერპლი არ გახდეთ, აუცილებლად გადაამოწმეთ რამდენად ავთენტურია პლატფორმა, რომელიც პირადი მონაცემების შეყვანას გთხოვთ.